Ახლა კი კვლავ საქართველო ხვალიდან 29 სექტემბრის ჩათვლით თბილისი პროკურორთა საერთაშორისო ასოციაციის 27 ყოველწლიურ კონფერენციას უმასპინძლებს. 4-დღიანი კონფერენციის ფარგლებში გაიმართება სესიები ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიცაა პროკურატურებს შორის პირდაპირი საერთაშორისო თანამშრომლობა, COVID პანდემიის შემდეგ შექმნილი ინსტიტუციური გამოწვევები, კიბერდანაშაული, უცხო სახელმწიფოში არსებული ელექტრონული მტკიცებულებების მომპოვებასთან დაკავშირებული გამოწვევები, ასევე ფულის გათეთრება ვირტუალური აქტივების გამოყენებით. კონფერენციაში მონაწილეობას მიიღებს 60-მდე ქვეყნის 300 დელეგატი, მათ შორის პროკურორები და მართლმსაჯულების სფეროში მომუშავე ექსპერტები ევროპიდან და შეერთებული შტატებიდან. კონფერენციას ეწრება 300-ზე მეტი პროკურორი 60 სხვადასხვა იურისდიქციიდან. თემა იქნება განხილვის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც პრიორიტეტულია დღევანდელი მართლმსაჯულებისათვის, მათ შორის არის COVID პანდემიის შედეგად არსებული გამოწვევები, მათზე რეაგირების გზები, ასევე კიბერდანაშაულის საკითხები, საერთაშორისო თანამშრომლობის საკითხები, ასევე ფულის გათეთრება ვირტუალური აქტივების მეშვეობით. სპეციალური მოწვევით საქართველოში იქნება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს პროკურორის მოადგილე, მასთან საქართველოს გენერალური პროკურორი გამართავს ორმხრივ შეხვედრას. ორმხრივ შეხვედრები ასევე გაიმართება სხვადასხვა სახელმწიფოს პროკურატურის ხელმძღვანელთან, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების გენერალური პროკურორის მოადგილესთან, პოლონეთის პროკურატურის ხელმძღვანელთან, თურქეთის, აზერბაიჯანის, დიდი ბრიტანეთის და ასევე სხვა რამოდენიმე ქვეყნის წარმომადგენელთან. პროკურორების საერთაშორისო ორგანიზაცია არის გაერთიანება, სადაც სხვადასხვა ქვეყნები ერთმანეთთან თანამშრომლობენ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში და ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ. ის ორგანიზებას უწევს სხვადასხვა ტრენინგს, კონფერენციებს, ეხმარება პროკურორებს არსებული გამოწვევების წინააღმდეგ მუშაობაში. ეს კონფერენცია სწორედ ამ მიზანს ისახავს და მიხარია, რომ ის აქ საქართველოში იმართება. მადლობელი ვარ ქართული მხარის გამოჩენილი ძალისხმევისა და სტუმართმოყვარეობისთვის. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია მომასპინძლოთ საერთაშორისო მნიშვნელობის ამ მასშტაბურ ღონისძიებას, რომლის პრეცედენტიც არ ყოფილა საქართველოში. მას დაესწრება 60-ზე მეტი ქვეყნის 300-მდე დელეგატი, პროკურორები, მათ შორის გენერალური პროკურორები, გაეროს, ევროკავშირის, ევროსაბჭოს, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს, ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის და მართლმსაჯულების სფეროში მომუშავე სხვა მაღალი რანგის ექსპერტები.